გამარჯობა, მე მინდა გესაუბროთ H5-ის ერთ-ერთი პროდუქტის შესახებ. ამისთვის შევდივართ კონტენტში. Create new content და ვირჩევთ ამ ხელსაწყოს. ეს ვიდეო გრძელდება 10 წუთი. პირველ რიგში უნდა გაჩვენოთ ნიმუში, მერე უნდა ვნახოთ PowerPoint პრეზენტაცია, ვიმუშაოთ ინტერნეტში. ვერ მოვასწრებთ ყველაფერს და ამ ვიდეოს ეკნება მეორე ნაწილი, სადაც უშუალოდ ვამზადებთ ინტერაქტიულ ვიდეოს, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ რა უპირატესობა აქვს ამ ხელსაწყოს, რომლის შესახებაც თქვენ ახლა ინსტრუმენტს, რომლის შესახებაც უნდა გესაუბროთ. შეიძლება შევადაროთ ბლოგის გვერდს. მაგრამ როდესაც ბლოგის გვერდზე ჩვენ ვაკეთებთ, ან დავათვალიეროთ, ვაკეთებთ, დებთ დავშვათ ფოტოკოლაჟს ვაკეთებთ, დავშვათ collage maker-ში სხვაგან. როდესაც ვდებთ ინტერაქტიულ სავარჯიშოს, იმასაც ვაკეთებთ სხვაგან. როდესაც ვდებთ სხვა, აი მაგალითად ქაღუჩი მომზადებულ ტესტს, იმას ხო ქაღუჩი ვაკეთებთ და მეორე ვაშენებთ. აქ, ხო? ამიტომ მე პირადად ისიც მაქვს, მაგრამ ძალიან მომწონს H5P-ს ეს გვერდი, სადაც უამრავი რამის გამოყენება შეიძლება. აგჭირდება არაფის ინსტალაცია, ყველაფერი არის აქ. მოდი ჯერ ნახოთ ეს როგორ ხდება და მე დავათვალიერო და ნახეთ ჩაშენებულია. ყველა არა რაც H5P-ს აქვს, მაგრამ ძალიან ბევრი. და თქვენი პრეზენტაცია აქ არის, ინტერაქტიული ვიდეო არის, კურსის მომზადებისთვის არის, საოცარი ბარათები და ფანტასტიკური საშუალებებია და თუ რამე აქ არ არის ჩაშენებული, იგივე პროგრამაში არის, იგივე ინსტრუმენტში არის ეს ხელსაწყოები და შეგვიძლია M-ში ფორმული სახით მოვათავსოთ. მოდი დავათვალიეროთ რა გვაქვს ამ გვერდზე, რადგან ჩვენ ვისაუბრეთ მეორე გაკვეთილში აი ამ ხელსაწყოების შესახებ და კიდე ჩვენ ეს უნდა ვნახოთ PowerPoint პრეზენტაციაში, ყველაფერს არ გავაკეთებ, მაგრამ მაინც რაღაცა რომ არ გავაკეთოთ, ახლა ვეღარ შევიკავე. ანუ ეს ხელსაწყოც, როდესაც აი აქ უნდა მესხეთი არის, აქ უნდა მიუთითოთ hotspot-ი, როდესაც ვაშენებთ ვიდეოს, ანუ ერთ გვერდზე მაქვს ეს ყველაფერი. ყველა ცალკე ხელსაწყო, ამიტომ როდესაც მე ამ გვერდზე ვსაუბრობ, მე ყველა ამათ მომზადებაზე ვერ ვისაუბრებ. ანუ ეს არის ამ H5P-ის გვერდზე მოთავსებული ხელსაწყოების კრებული და ცალკე აი შემდეგ აკეთოთ ხართ რო გამიხილავთ ინტერაქტიული ვიდეოს შექმნას. ამას ქვია აკორდეონი, ძალიან მარტივია, ამაზე ვისაუბრებ. ნახეთ, ძალიან ისე კომპაქტურად რაღაც კარგად მაქვს ეს მოთავსებული. თმეთი ბმული არის. აქ არის ჩაშენებული ტესტი. ესეც აკორდეონში მომზადებული არის. აუდიო მასალა არის და უკვე უნდა უპასუხოთ კითხვას და ეს ასე მახსოვს. შემდეგ არის აუდიოში მოცემული ინფორმაცია, ეს ინფორმაცია უნდა შევადაროთ არის თუ არა ეს დავით მესამე გუროპ. აღეთეთ დიახაც ეს პასუხი ასე სწორია. პიროვნებები და ფაქტები, მოდი ვნახოთ, ეს არის ხო ჩაშენებაში და ამიტომ ისევ H5P-ზე არის, მაგრამ არა უშუალოდ იქ სადაც ახლა დაკეთებდით იმ გვერდს. ამიტომ ბმული სახით მოვათავსე, ნახეთ, სურათი იდება, ინფორმაცია, დაზუსტებული ინფორმაცია, ტექსტი კიდე შეგვიძლია გორია მარტო, მაგრამ უამრავი ფარათის მომზადება შეიძლება და თქვენ შევაბრუნოთ, მეტი არის. კარგი, გავაგრძელოთ იგივე ბანაში ესახეთ ტალკლაჯეთის ეგლები ბმული სახით არის თავსებული არის Google Map და შემდეგში მოვათავსებ Google დედამიწაში, აი მოგზაურობა ძალიან კარგი იქნება. ახლა ესე იგი ჩვენ უნდა მოვძებნოთ თორთუმისწყლის მარცხენა ნაპირზე, რომელი ეს ეკლესია და პირდაპირ გეტყვით რომ ეს არის ოშკი, აი აქ უკვე იგივეს მივუთითებ, ნახეთ ფირნალში რომელი უნდა ისე ოშკი მივუთითოთ, აი არის ორი პასუხი. აბა აქ ვცადეთ, დიახ, არის ორი პასუხი და უნდა მოძებნოს მოსავლემ თუ დაინტერესებულმა პიროვნებამ. ეს ძალიან საინტერესო ხელსაწყო, რომელსაც ამ კრებულში ნახავთ. ეს სულთანი გახლავთ სულეიმან წინვალე, რომლის დროსაც ეს ტერიტორია შეიერთეს. რა თქმა უნდა, წინვალე მისი ქვეყნისთვის, მაგრამ არა ჩვენთვის. ანუ ეს არის აქ მოთავსებული
ბევრი ძალიან ბევრი მასწავლებელი საქართველოს არ ამარტო მთელი უცხოელები ძალიან მოწოდ ადვილად კეთდება ბავშვებს მშვენივრად მუშაობენ აი მეხუთე კლასზე ბავშვებს ესეთ კარგი რამ გააკეთეს ანუ ნულის ახით არის აკმოთავსებული ბლოგი დაუკავშირეთ ანუ თუ რამე გვაქვს დრაივზე გუგლ დრაივზე გაკეთებული გული არ დაგწოდება აი აქ მაქვს რატო გაჩვენეთ H5-ის ერთი გვერდი სადაც თუ ვარმე ბლოგზე აქ ეს მითითებული მაქვს და ადვილად ხედავ აქ მითა რადგან რესურსებზე საუბრობ თი რამე გაჩვენო და აი ეს გახლავთ სამუშაო ფურცლები. ანუ როცა მჭირდება ბლოგს გამოვიყენებ, როცა მჭირდება აი H5-ზე მოთავსებულ ინფორმაციას, ხო? ეს უბრალოდ ერთად მაქვს ეს ყველაფერი და ასე ჯობია SWEI პრეზენტაცია და მე გავშალე წინასა რო არ დამჭირდებოდა SWEI-ს აქვს გადასარე ვინც არ იცის ეს პრეზენტაციო პროგრამა აუცილებლად უნდა ნახოს აქ იმიტომ რომ ეს ტესტები გადის ბლოგზე და იქ არის მოთავსებული აი ეს პროგრამაც ნახეთ რომ აქ მაქვს მოთავსებული აი ჩამაშენებ ადლები რადგან 200 მეტ ელემენტს არ ჩაგადებინებთ SWEI-ში ანუ ვერ ჩააშენებთ შიგნით, მაგრამ აი დავალებების გვერდი დავშვათ რომ მინდოდა მომეთავსებინა ყველა და ასევე ჩაშენებული არის ტექსტი, ასევე ჩაშენებული არის რუკა, მოდი დაუბრუნდეთ ამას. რუკა არის ჩაშენებული, კარგი დავანებება ხართ ამ SWEI-ს, რადგანაც უფრო უმრავლესობა მიცის ამ შესახებ, უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ შეზღუდვას მე შეზღუდვის პრობლემას ასე გადავჭერი ეს პრობლემა იმით რომ ჩავაშენებ ადლეტი და ყველა საჭირო ვიდეო იქნება თავზე და ამ დავალებებით ეს გახლავთ ინტერაქტიული ვიდეო ნახეთ აი თქვენ შეგიძლიათ აიღოთ ვიდეო აქ ნახოთ აბა მიუახლოთ სხვის იმომზადებული ვიდეო და ჩააშენოთ ეს ინტერაქტიული სამარჯიშო ან თავად მოამზადოთ ვიდეო ხო მაგალითად მოამზადეთ საუბარი ან ასე ვიდეო მე ავტორია H5-ში და გავხადე ინტერაქტიული აქ უბრალოდ ესეთავზე რა თქმა უნდა შეცდომა ამას თუ გავაკეთებ როდესაც ყველა პასუხს გავცემ მერე მიჩვენებს სწორ პასუხებს. ესეც კითხვა, ეს წელი მალე. აი ეს რა პროგრამა ჩვენ როდის დაგავხსნით და როდის უნდა აიშალოს, ასე ვთქვათ. ერთი ნახოთ კიდევ. მე როის საუკუნის 30-იან წლებში მურვა. დე ფორმა ეს ტერიტორია. აშოტ მაღადგინა არტანუჩი და გახდა რეზიდენცია. ეს მინდოდა მეთქვა, რადგანაც არტანუჩზე ვსაუბრობთ ჩვენ. კარგი, ინტერაქტიული ვიდეოს შესახებ ჩვენ ვისაუბრეთ მომდევნო გაკეთებაზე. მოდი ახლა PowerPoint პრეზენტაციით ვნახოთ, რადგან ეს სლაიდები თქვენ დაგეხმარებათ მუშაობის დროს, ეს არის ეს ხელსაწყო, აი ასე ჩანს ეს მთლიანად. Multiply choice ხელსაწყოთი ვამზადებთ ამას, რადგან ისრებით მაქვს მონიშნული ის ანუ ეს ისრები მიგანიშნებთ რა და როგორ გავაკეთოთ. მარჯვენა მხარეს წერია ხელსაწყოები, აი როგორ ჩანს ეს ეკრანზე. აი ეს ხელსაწყო. Drag and drop. Drag words. აქ ნახეთ ეს მეორე რადგან მეორე გაკეთილზე ვისაუბრეთ, ამიტომ აქ არ შევჩერდები, მაგრამ ეს სლაიდები თქვენ დაგეხმარებათ. შეაჩერეთ ყურების დროს კადრი, შეგიძლიათ ეკრანს გადავიღოთ სურათი და შეინახოთ, მე ვარ ავტორი და შეინახოთ ეს ინსტრუქციები, გაძლევთ ამის უფლებას. ეს აუდიო და დაილოგ კარტს აქ როდესაც აქ უფრო დიახ აი ასეთი სახით მივიღეთ ბოლოს, ნახეთ ეს ჩვენ, ხო? ყველა ეს მინიშნება თქვენ დაგეხმარებათ. Fill in the blanks ეს ხელსაწყო, ასე გამოდის უჯრა და ასეთი სახით არის ბოლოს. აი როდესაც ზეგს ვეწერთ, ხო? Find the spot. აი არ გაგიჭირდებათ. შემდეგ ვიდეო გაკეთოში timeline-ის შესახებ, ანუ დროის ხაზის შესახებ ვილაპარაკეთ. ძალიან მაგარი ხელსაწყო არის და ინტერაქტიული ვიდეო რაც უკვე ნახეთ. მადლობა ყურადღებისთვის. ახლა ჩვენ ვიმუშავებთ აქ, მაგრამ რა თქმა უნდა, რადგან ეს არის როგორც გითხარით მთლიანად ნაკრები, ყველაფერს ვერ მოასწრებ და გავაგრძელებთ შეწყდება ეს ვიდეო ახლა და გავაგრძელებთ შემდეგ, მაგრამ ეს ერთი ღილაკი დავიმახსოვროთ. ნახეთ, აქ არის ეს ყველაფერი ჩაშენებული. მაგალითად, სადარი რო უცებ ნახოთ, აი მაგალითად კოლაჟი, ხო, რომ მოვასწრებ, აპირებ ამას რომელიმეს
ამ თვითავ სურათებზე ძალიან მარტივია. ეთკანტეთ ღილაკი დავამატებ შემდეგში თავს. მაგალითად, აკორდეონი რომ ნახეთ, ხო? იქ როგორ იყო ტექსტი? აქ დავწერ მაგალითად ხახული. აქ